გამარჯობა, მე მალხაზ რეხვიაშვილი ვარ, ფაქტმეტრის მთავარი რედაქტორი. აც რა გავიკეთე მაისში, სინოფარმი თავიცერი, მაისის ბოლოდან ვარ ორი დოზით სრულად ვაქცინირებული და შედარებით მშვიდად ვგრძნობ თავს, ვიდრე მანამდე ვგრძნობდი. თუნდაც გვესმოდეს, რომ ვის უნდა მოусმინოთ თუ არა მეცნიერებს და ექიმებს, ხო? მნიშვნელოვანია კარგად გავითავისოთ, რომ ადამიანები მთელი ცხოვრება სწავლობენ, ემზადებიან, კითხულობენ, წერენ, კვლევებს ატარებენ, რომ ასეთ ვითარებაში, როცა აღმოჩნდება სამყარო, მომზადებულები ვიყოთ და ბუნებრივია სწორედ ეს მომზადება განმაწყობდან ნდობით. ახლა ამ წუთას ჩემი თანამშრომელი, ერთი თანამშრომელი არის COVID ინფიცირებული და რისკ ჯგუფია და ყველანი ვფიქრობთ, რომ შეძლებს ამ ვირუსთან გამკლავება სწორედ იმიტომ, რომ ვაქცინირებულია და გაცილებით მშვიდად ვართ, ვიდრე მანამდე ვიქნებოდით, იმიტომ რომ ზოგადად ყველაზე ცუდ, ყველაზე სუსტ წერტილებში გირტყამს ეს ვერაგი ინფექცია და ბევრი ძალიან ცნობილი ადამიანის მაგალითია, რომლებმაც ვერ მოახერხეს ამ ვირუსთან გამკლავება და ის, რომ ჩვეულებრივი გრიპია და არაფერი განსაკუთრებული, ჩვენ ასეთ რაღაცებს არ უნდა დაუჯეროთ. ჯერ კიდევ ვერ გამოვედით იმ ეტაპიდან, როცა მოქალაქეებს ვეუბნებით, რომ ტყუილია, რასაც ვაქცინებზე გეუბნებიან ანტივაქსერები. იმაზე არ გადავსულვართ, რომ სწორია, რასაც გეუბნებიან მეცნიერები ვაქცინებზე და ეს თუ არ ვქენით საბოლოო ჯამში, აი ჩვენ ირგვლივ მყოფი ადამიანები, ვისაც ჩვენ გვაქვს უშუალო კავშირი და ვისაც დავარწმუნებთ, აიცრებიან, მაგრამ მასობრივ სახეს ვაქცინაცია ვერ მიიღებს. სტატისტიკებს კითხულობენ არასწორად და არასწორ მანიპულაციურ ინფორმაციას გაწვდიან იმასთან დაკავშირებით, რომ აი მაინც დაგემართება და რა აზრი აქვს ვაქცინის გაკეთებას. ამაზე მხოლოდ ხუმრობა შეიძლება. თუ სიკვდილისგან გიცავს, მეც რას უნდა აკეთებდეს? ვაქცინა. გრიპი მაინც გემართება, როდესაც გრიპის ვაქცინით ხარ აცრილი. ბატონები მაინც გემართება, როდესაც შესაბამისი ვაქცინა გაქვს გაკეთებული, მაგრამ მთელი ფუნქცია ვაქცინის ის არის, რომ არ მოგკლას, სიცოცხლე გადაგირჩინოს და მეტი მართლა რა უნდა გააკეთოს, ეხა ხო რაღაცა ზებუნებრივი არ უნდა მოთხო მეცნიერებს. თავარი რაც არის ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა, ყველაზე ღირებული, ამას ეს ვაქცინა აკეთებს. ყველა აკეთებს, თან აქ არ უნდა განვასხვაოთ ერთმანეთისგან, ფაიზერი, ასტრაზენეკა, ისინი სინოფარმი და ასე შემდეგ. ყველა ვაქცინა თავის საქმეს, რომ ადამიანი გადაარჩინოს სიკვდილს, აკეთებს და არა მარტო შენ გადაგარჩენს, არამედ ამცირებს სხვების და ინფიცირების შანსს და უნდა გვესმოდეს, რომ როდესაც ჩვენ ვართ ვაქცინირებულები, მარტო ჩვენი სიცოცხლე კი არ გადავარჩინეთ ამით, ჩვენს ირგვლივ მყოფი ადამიანები გადავარჩინეთ ამით. თუ ვინმე დავარწმუნეთ იმაში, რომ აც რა გაიკეთებინა, უნდა გვიხაროდეს, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება პოტენციურად ერთი ადამიანი გადავარჩინოთ სიკვდილს და მეტი მართლა რა უნდა გააკეთო, ხომ, შენი ცხოვრების განმავლობაში, გარდა სიცოცხლის გადარჩენისა.